მოგესალმებით რადიო პალიტისა და პალიტატივის ეთერში ყველაზე საქმიანი გადაცემა. თქვენ უსმენთ უყურებთ საქმეს, მე ვარ გიორგი განვითარებულია. დღეს საქმეს წარმოგიდგენთ, როგორ ვაქციოთ ქართული მატყლის საექსპორტო პროდუქტად, სულ გუნს მესხეთში დაამზადებენ და არასტანდარტულ ვარშზე სუბსიდია რაჭაშიც გაიცემა. ეს არის ის ინფორმაცია, რომელზეც თქვენი ყურადღების მიპყრობას უახლოესი 40 წუთის განმავლობაში შევძლებთ. მანამდე კი თავად თემას და ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ. მოუსმინოთ ჩემს კოლეგას ემა ტუხიაჟულს, რომელიც ბიზნეს პრეს ნიუსის სტუდიიდან გაგოსნოს უახლეს ამბებს, რა ხდება საქართველოსა და უცხოეთში ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლეების მიმართულებით. ემა, მოგესალმები. გუშინ მედია აქტიურად საუბრობდა საქართველო-რუსეთის შემაერთებელი კიდევ ერთი საავტომობილო მაგისტრალის მშენებლობაზე. თუ შეიძლება უფრო მეტი გითხარი და უფრო ახალი ინფორმაცია ამ თვალსაზრისით, თუ გაგრძელდა ამ კუთხით კომენტარების გაკეთება, როგორია პოზიცია ამ თვალსაზრისით ყველა მხარეს? ეს მოგესალმები გიორგი, დღეს აღარ გაგრძელებულა ამ თემაზე საუბარი. მოგეხსენება, რომ დღეს სრულიად საქართველოს ხეთის ხოლობას აღნიშნავს. გილოცავ ამ დღეს, გულოცავ ჩვენს ვენასა და მაყურებელს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მომავალი კვირის განმავლობაში ეს თემა აქტუალობას არ დაკარგავს. ძია ხმართალი ხარ ავარეთ კახეთის საავტომობილო გზის აღდგენის სამუშაოებზე საუბარი ცოტა ხნის წინ დაიწყო და ამაზე განცხადება გააკეთა დაღესტნის ავტოგზის პრესსამსახურის ხელმძღვანელმა ანდრეი ბონდარევმა, რომელმაც თქვა, რომ ავარეთ კახეთის ავტომაგისტრალის სიგრძე მთლიანობაში 83 კილომეტრი იქნება. გზამ 3 მთა უნდა გაიაროს, რისთვისაც 25 ხიდი და 5 გვირაბის აშენება იგეგმება და ეს იქნება უმოკლესი გზა, რომელიც საქართველოს დააკავშირებს. ამ თემასთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი მოსაზრება გამოითქვა. გუშინ კომენტარი გააკეთა პრემიერ-მინისტრის სპეციალურმა წარმომადგენელმა რუსეთში, ზურა ბაბაშიძემ. მან თქვა, რომ სახელმწიფო დონეზე, სამთავრობო დონეზე ამ თემაზე საუბარი არ ყოფილა, თუმცა ის თუ რას გააკეთებს რუსეთის საკუთარ ტერიტორიაზე, მხოლოდ რუსეთის საქმეა და ვერ დააკონკრეტა იმ შემთხვევაში, თუ კი იქნება, ასე ვთქვათ, შემოთავაზება რუსეთის სახელმწიფო მხრიდან ამ გზის მშენებლობასთან დაკავშირებით, რა პოზიციას დაიკავებს ამ საკითხზე საქართველოს ხელისუფლება. გარდა ზურა ბაბაშიძის ამ თემაზე კომენტარი გააკეთა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ დავით ჯალაღონიამაც. მან თქვა, რომ ეს არის რუსეთის შიდა საქმე, ანუ განმეორდა ამ შემთხვევაში და სავარაუდოდ რუსეთის განვითარების შიდა გეგმაში მართლაც არსებობს ასეთი პროექტი და მან ასევე აღნიშნა, რომ ეს თემა ჩვენთვის ბუნებრივია, ყურადსაღებია, რადგან ჩვენი საზღვრის უშუალო სიახლოვეს განხორციელდება. ასე რომ მხოლოდ ის გადაგვრჩენია დავალოდოთ მოვლენათა განვითარებას. ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო მოვლენები, კამათი, მსჯელობა გველის ამ საკითხთან დაკავშირებით. ახლა რაც შეეხება საქართველოში, უშუალოდ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, ძალიან მახარებს, როცა შემიძლია ახალი ბიზნესის დაბადების ან ბიზნესის განვითარების შესახებ მოგაწოდოთ IPN-ის სტუდიიდან VPN-ის ინფორმაციები. ახალციხის რაიონში სულგუნის საწარმო გაიხსნება. მოგეხსენებათ, რომ სოფელ წნიში, ახალციხეში უკვე დიდი ხანია არსებობს ყველის საწარმო და ეს პროდუქცია ბაზარზე. ისი გადაწყვეტეს, რომ სულგუნის დაამზადონ. არა მხოლოდ სულგუნი, მათ შორის ტენილი და ჩეჩილი ყველი. ამისათვის ეს უკვე ის დროა, რომ ემა მე და შენ ერთ შაბათკვირას აუცილებლად ვესტუმროთ ამ საწარმოს. აუცილებლად სიამოვნებით. ადგილზე დავაგემოვნოთ. ნამდვილად ვარ ყველის მოყვარული, ძალიან მიყვარს. და კიდევ უფრო დიდი სიამოვნებით დავაგემოვნებ ქართული წარმოების ახალ პროდუქციას. უკვე ცნობილია, რომ ამისათვის კომპანია 50,000 ლარს დახარჯავს და გარდა შიდა ბაზრისა, საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვთ, რომ პროდუქცია ექსპორტზეც გაიტანონ. ასევე საინტერესო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვაშლის სუბსიდირება შიდა ქართლის გარდა რაჭაშიც ხდება. უკვე ცნობილია, რომ 9 ოქტომბრიდან რაჭაში შეუძლიათ მოსახლეობას ჩააბარს ვაშლი შეპეს ჯეო ფლაუერს. სეზონზე კომპანიამ სხვათაშორის იაფი აგროსესხის, შეღავათიანი აგროსესხის პროექტის ფარგლებში გარკვეული დაფინანსება მიიღო და უკვე შეუძლია, რომ სეზონზე 500 ტონამდე არასტანდარტული ვაშლი ჩააბაროს. შეგახსენებთ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი კომპანია ლეხისგან, ფერმერისგან კილოგრამ ვაშს 10 თეთრად ჩაიბარებს, სახელმწიფოსგან სუბსიდიის სახით 8 თეთრს მიიღებს. საინტერესოა ასევე ისიც, რომ
დღეს არსებული მონაცემებით საქართველოს მასშტაბით სულ 15000 ტონამდე არასტანდარტული ვაშლი არის მიღებული, ჩაბარებული და საერთო ღირებულებამ, ანუ გაცემულმა თანხამ ამ შემთხვევაში 1.5 მილიონი ლარი შეადგინა. Так, и давайте заинтересую информацию, რომელიც ამჯერად უკვე ალბათ საქართველოს სრულად მოსახლეობას დააინტერესებს, რადგან ყველა ჩვენგანი მობილური ტელეფონის მომხმარებელია. 1 იანვრიდან მობილურ ბაზარზე ურთიერთჩართვის ახალი ზედაზღვრული ტარიფი იმოქმედებს და განისაზღვრება 3.5 თეთრით. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ დაუდგინა მაქტიკომს, ჯეოსელსა და ბილაინს ასეთი ზღვრული ტარიფი. დღეს ზღვრული ტარიფი 5 თეთრის ფარგლებშია. უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში კომისია რამდენიმეჯერ განიხილა ტარიფის მოცულობა და ტარიფი 22.8 თეთრიდან ახლა უკვე 3.5 თეთრამდე შემცირდება. კომპანიებს ასევე მიეცათ რეკომენდაცია, რომ ტარიფის ახალი ტარიფის ძალაში შესვლამდე სატარიფო გეგმები დეტალურად გაწერონ და აბონენტებს ამის შესახებ ინფორმაცია მიაწოდონ. გიორგი, დიდი მადლობა. ეს იყო ემა ტუხიაშვილი, რომელმაც ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოგვეწოდა ბიზნესის სფეროდან და მთავარი თემა საქართველო, როგორც უკვე იცით, არის მეცხვარეობის ქვეყანა და ამდენად მატყლის წარმოებაც განვითარებულია საბჭოთა კავშირის. თავად იყო საქართველო როგორც მწარმოებელი, ასევე მისი გადამამუშავებელი. ბოლო პერიოდში ეს მიმართულება ვითარდება მეცხვარეობის რეგიონებში, მომრავლდა მცირე საწარმოები, სადაც ახორციელებენ როგორც ადგილობრივი მატყლის დამუშავებას, ასევე მისგან სხვადასხვა პროდუქციის დამზადება. ზოგიერთი მათგანი, მაგალითად ისეთი პროდუქცია როგორც არის თეკა, მცირე რაოდენობით გადის ექსპორტზეც. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ მატყლის წარმოების აღორძინების შესაძლებლობებზე და წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს. სტუდიაშია ქეთი გაგნიძე, რომელიც წარმოებული თეკა წარმოებით იყიდება არამარტო საქართველოში, არამედ მის მფარველებს გარეთაც. მოგესალმოთ ქეთი, დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან და ასევე ტელეფონის მეშვეობით ჩაგვერთება მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბექა გონაშვილი. და რა თქმა უნდა, სანამ ჩვენ სტუმრებს პირველ კითხვას დაუსვამდე, მანამდე შეგახსენებ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2717139 ან 2818139, ზარ ჩვენი ტელეფონის ნომრები, ან დატოვე თქვენი შეკითხვები პალიტატივის ვებგვერდზე www.palitativ.g. ბექა, მოგესალმებით და ჩვენს მსმენელებთან და მაყურებლებთან ერთად და ქეთისთან ერთად, რა თქმა უნდა, გილოცავ პირველ რიგში ცხეთობას და განსაკუთრებით მაყურებლებს და მსმენელებს, რომლებიც დღეს არიან ჩვენთან. მათ განსაკუთრებით დიდი მადლობა, რომ მომართული აქვთ თავიანთი ყურადღება სწორედ ჩვენს, ესე იგი, ტელევიზიაზე და რადიო სადგურზე. ბექა, უპირველეს ყოვლისა ერთი შეკითხვა. ჩვენ დღეს საუბრობთ მატყლის წარმოების განვითარების შესაძლებლობებზე. შენ როგორც ამ პრობლემის, ამ საკითხის ძალიან აქტიური მცოდნე, შენი ხედვა ძალიან საინტერესო იქნება, როგორ უნდა, აი საფეხურებრივად რო განვიხილოთ ხო თანამიმდევრულად, როგორ უნდა მოხდეს ერთი ცხრივ ამ საკითხის, ესე იგი, მოგვარება, რომ ჩვენ რეალურად გაგვიცნო, მსოფლიომ გაგვიცნოს, როგორც ხარისხიანი მატყლის წარმოებელი ქვეყანა და შემდგომ უკვე მათზე, ამ ჩვენივე მატყლზე მაგალითად განვავითაროთ უკვე შესაბამისი შემდეგ საფეხური, არ უკვე მსუბუქებრეწოლობა, ხო? ამ შემთხვევაში საქართველოს შეასრულოთ ხო აუტკამბოლის კომბინატი, რომელიც უშვებდა მაუც და მაგალითად უკვე მეორე ქსოვილები ვაწარმოთ უკვე ჩვენივე მატყლიდან. რა არის ამისთვის საჭირო? მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს მრავალსაესწარით და უცხოყოლას ძველ საქართველოში. საერთოდ მატყლის პრობლემა ჩვენ ქვეყანაში უკვე, რაც ესე ვთქვათ, საბჭოთა კავშირი დაიშალა, მას შემდეგ დადგა. იქამდე ჩვენი მატყლის ძირითადი ბაზარი ეს იყო რუსული სამხედრო მრეწველობა, ანუ სადაც იკერებოდა შინელები და შემდეგ ჯარისკაცებისთვის, ხოლო მას შემდეგ, რა თქმა უნდა, ბაზარი თლიანად მოკვდა. ჩვენი ერთადერთი ბაზრები აი ამ პერიოდში იყო რუსეთი, თურქეთი და უფრო ძირითადად ეს იყო აზერბაიჯანი და ხანდახან თურქეთიც გამოუჩნდებოდა ხოლმე. ცოტა შორის დაახლოებით 2 წლის წინ უკრაინაში გავიდა, თვითონ უკრაინელები ყიდულობდნენ,
და მე როგორც დღეს დღეისობით ჩვენი მატყლის დიდი დაინტერესება აქვს ასევე ბელარუსიას, ერთი ორი წლის წინ გახლეთ კიდეც ბელარუსიაში და მწირეს ინტერესი აქვს. საქმეშია, რომ ჩვენი პრობლემა უფრო გაცილებით ბევრია, ვიდრე მხოლოდ ბაზრის მოძიება და ვინმე დაინტერესება, იმიტომ რომ ხარისხი დღესდღეობით არის ძალიან ცუდი აი ამ დაპასული მატყლისა. ამის მიზეზი არის პირველ რიგში ის, რომ თვითონ ფერმერები არ პასავენ ისე, როგორც უნდა იპასებოდეს. მაგრამ მოდი ამას თვალ ფერმერებს დავაბრალებთ რა, იმიტომ რომ არავინ დღემდე არ მოსულა ბაზარზე და არ უთქია, რომ თქვენ რომ სწორად გაპარსული მომცეთ, ანუ კარგად გაპარსული მატყლი მომცეთ, მე მეტყვას გადავიხდი. ეს შეიძლება ინფორმაციის ნაკლებობის აი მაგალითად ბოდიშო გაწყვეტინებთ, მაგრამ აი მაგალითად ამასიათ როცა ამ გადაცემაზე მუშაობდი, წავაწყდი ძალიან საინტერესო ინფორმაციას, მაგალითად საქართველოში თუშური მარტყლის წარმოებისა რეალიზაციის განვითარების პროექტის განხორციელება იწყება თურმე პროექტის ფარგლებში და აგმელია ცხრის მექანიზებული პასვის დანერგვა, მატყლის საწნეხებისა და მატყლის სარეცხი საწარმოების მოწყობა, ყოველი ამას დააფინანსებს ჩეხეთის განვითარების სააგენტო, რომელიც შეიძენს 24 ელექტრო საპარს თავის გენერატორებით და განაწილდება ეს თუშეთის 4 ხეობაში. და შესაბამისად მე აქ რა ძალიან მომეწონა, ეს არის რომ ფაქტობრივად იქნება 6 საპარსი პუნქტი და შემდგომ ავტომანქანა, დიდი ავტომანქანა ჩამოევლის ამ 6 საპარს პუნქტს და იმას რაღაცა ორგანიზებული ხასიათი მიეცემა ყოველივე ამას. ახლა პრინციპში რაც შენ თქვი რომ რა თქვა არიციან, ანუ სწავლა, განათლება, ეს ყველაფერი შევა, ეს რაც რეალურად რაც უნდა იცოდნენ მათ. ანუ შემდეგი ეტაპი უკვე არის რომ ალვანში უნდა გაკეთდეს საწარმო, სადაც ეს მატყლი გაირეცხება და გასაყიდად დამზადება და მეგონი ძალიან კარგია. გეთახმებით, ეს მასოდან პროექტია იდეა, იმიტომ რომ ახლა მე როგორც უკვე ნაკიდი აქვს ეს დანადგარები, რაც შეეხება საფარს, უბრალოდ წერს მე რომ რამდენს ვიცი ვერ მოასწრეს, ანუ ვერ მოესწრო ამ პროექტის ესე განხორციელება, როგორც იგეგმება, მაგრამ საომავლოდ უკვე გამზადებულია ფაქტურად ყველაფერი. აქ უბრალოდ საქმე იმაშია, რომ თვითონ ეს ფერმერები ვინც არიან, აი პარსვის მომენტიდან ბოლო მომენტამდე უნდა იყოს ჩართულები. თუ ეს ასე არ გაკეთდა, ანუ ინტერესი ფერმერს მეცხვარეს უნდა მივცეთ ჩვენ საბოლოო პროდუქტიდან. ეს იმიტომ რომ მან დაინახოს რეალური განსხვავება იმ 60 კაპიკს და 50 კაპიკს შორის, ასე დღეს უწოს გაყიდვა და სხვა იმ გაზრდილ შემოსავალ შორის, რომელშიც ის თუ კარგად გაპასავს, სწორად გაპასავს და შემდეგ ის აიღებს. იმიტომ რომ როგორც გითხარით, დღემდე ამისი მოთხოვნა არ არსებობდა, არ ყოფილა. მე მეცაც გეცო ჩვენ ასოციაციიდან, აი დაახლოებით იყო აგვისტოს, 2 აგვისტოს ჩამოგვიდა ავსტრალიიდან მატყლის კლასიფიკატორი, რომელიც ყავდა თუშეთში და ასევე ჯავახეთის მთებში და ყონელი, სადაც კონკრეტულად თუ აღჩვენეთ რა მდგომარეობა, როგორი პასება, ანუ პასოს დავასწარით და მისი რეკომენდაციები უკვე ჩვენ გვაქვს. სიმართლე გითხრათ, ეს რეკომენდაციები არის უბრალოდ საერთაშორისო ექსპერტის დადასტურება იმისა, რომ თუ რა გვაქვს ჩვენ გასაკეთებელი, თუ რეალობაც და რა გვაქვს გასაკეთებელი, ყველა კარგად ვიცით. პირველ რიგში ის არის, რომ რაზეც საუბარი იყო, თუშების შემთხვევაში ეს იყოს მექანიზირებული პასვა. მეორე, ეს არის თვითონ ხარის ხობრივი მდგომარეობა მატყლისა და მზინვარება და მოვლა. და მეორე, მესამე ყველაზე მთავარი აქ ის არის უკვე დახარისხება, იმიტომ რომ ერთი ცხრისგან შესაძლებელია 4 სხვადასხვა ტიპის მატყლი მივიღოთ. ანუ ეს არის ზურგის მატყლი, ეს არის მუცლის მატყლი, ეს იღლიის მატყლი, ასე ვთქვათ, და ასე შემდეგ, ხო? ეს მატყლი ყოველს თავისი კლიენტი ყავს, ყოველს თავისი სეგმენტი ყავს მოხმარებს და ყოველს თავის ფასი აქვს. ჩვენ შემთხვევაში დღესდღეობით რაც იპასება ერთიანად და ერთიანად მოგუჯავენ, ჩავყვეთ ამ მასში, რა ქვია, ბარდანაში და მეორე მოდის კლიენტი და მიაქვს. რა თქმა უნდა, უკვე გაპასულისთვის და ესე რამდენიმე ათეული ნაპასის ერთად თავმოყრეთი უძნელია კლიენტისთვის და ყოველთვის, მე რომ ის დაიწყოს იმის გარჩევა. უბრალოდ შემოტევადიც არის, თანხაში უფრო მეტი უჯდება. ამიტომ ეს ყველაზე კარგი და უპრიანია, თუ ეს მოხერხდება ისე, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ შეგვეძლება უკვე თავის დროზევე პასუხისმგებლობა ხარისხდეს.
და შემდეგ ისე მეწოდოს კლიენტს. თუ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მერე დაემატება უკვე გარეცხვა, ეს რა თქმა უნდა ყველაზე კარგია, იმიტომ რომ ამით ჩვენ უკვე ადგილობრივად ჯერ დასაქმებული მუშახელის რაოდენობა იმატებს, მეორეც გადამუშავებს. მაგრამ აქ ერთი რაღაცას გვაქვს გათვალისწინებული, რომ არიან ქარხნები, არიან მომხმარებლები, რომელსაც გარეცხილი მატყლი აქვს. ამიტომ მთავარია პირველ ეტაპი, გაპარსვის ეტაპი იყოს ძალიან კარგი და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ამ ყველაფერს გარეცხვა. Да, შემდეგი ეტაპი რა თქმა უნდა უკვე არის ბაცის წარმოება და სხვა ესეთი პროდუქტების წარმოება, რომელიც ასევე შესაძლებელია საქართველოში. Убрать აქ ერთი რამეს აქვს. Удобно რომ ივაქციო. ჩვენი ცხვარი არის უხეშმატყლიანი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენს ფარებში არის უამრავი სხვადასხვა ნაირის საქონელი შერეული. დღესდღეობით ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ ერთი ფარაში ერთგვაროვან მატყლს თქვენ შეხვდებით. არ არსებობს სამწუხაროდ და ეს არის რაც ართულებს კიდევ ჩვენ კლიენტების ასე ვთქვათ მოძიებას. კი ბატონო, ბექა, სწორედ აქ ჩვენ სამწუხაროდ გავიდეთ, გავჭრათ ახლა გადაცემა რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმრები დაგიბრუნდებით და რა თქმა უნდა შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომერს მანამდე 2017-339-2018-339 დაგვირეკეთ და თქვენი დასვით შეკითხვა ან გამოთქვით თქვენი მოსაზრება ჩვენ გადაცემის მთავარ თემის შესახებ არ გადართოთ. და ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს, მე ვარ გიორგი გალდაძე, ჩვენ საუბრობთ მატყლის წარმოების განვითარებაზე საქართველოში და სანამ შემოგვერთება ჩვენი სტუმარი მეცხვარეობის ასოციაციის ხელმძღვანელი ბექა გონაშვილი, წარმოგიდგენთ კიდევ ერთ სტუმარს, მცირე მეწარმეს ქეთი გაგნიძეს, რომელმაც უშუალოდ იცის, რას ნიშნავს ხარისხიანი მატყლი თავის საწარმოში, იმიტომ რომ ძირითადად ექსპორტზე რა პროდუქციაც გადის, იქ ძირითადად იყენებს ქეთი არა ქართულ მატყლს. Да рато. Მოგესალმებით დღევანდელ დღეს გიგოცავთ ყველას რადიო პარტრის მსმენელს. ხარისხი საკმაოდ განსხვავდება უცხოური მატყლის და ქართული მატყლის. აქედან გამომდინარე ჯიში არის უფრო სხვა თავისთავად და ბოჭკო ცხვრის ბეწვის. მე ძირითადად მაინც ვიყენებ ავსტრალიურს, თუმცა ქართული მატყლით თავისთავად ვაწარმოებთ სხვადასხვა დიზაინის ნიმუშებს და ჩვენ დაწყებული გვაქვს ქართული მატყლით ჟილეტების წარმოება. ეს იმდენად ეს მოდელი დავამუშავეთ 2-3 წლის უკან და საკმაოდ წარმატებულად იმუშავა ქართულ ბაზარზე. თუმცა ეს ყველაფერი ხდება კუსტარულად ამ პირობებში. ჩვენ საინიციატივო ჯგუფმა გამოუხატეთ სურვილი, რომ მოგვეცია მასალები იმის შესახებ, რა სტანდარტები არის ზოგადად ევროპაში გადასამუშავებელი დანადგარებით და ეს ინფრასტრუქტურა იმდენად დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული, რომ ჯერჯერობით ამის პირობები არ იყო, სადღაც 60,000 ევროდან ზევით იზრდებოდა და გვინდოდა ამ წარმოების ანუ ბაზა ყოფილიყო ალბანში, სადაც არის კარგი რესურსი, არის კომპაქტურად იქ ხდება უკვე თუშეთიდან მატყლის ჩამოტანა და პირობებიც შესაბამისად და მუშახელიც არის უკვე გადამზადებულიც და იცის ეს საქმე. და ჯერჯერობით აი ამ პროცესში ვართ, რომ გვინდა რომ აი ეს კუსტარული წარმოება განვითარდეს და ინდუსტრიულ წარმოებაში ჩავიდეს, თუმცა არის ბევრი მიზეზი ამისი, ისეთი ბაზარი ადგილობრივი არ არის, თუმცა ჩვენ მთავარი პრობლემა ის არის, რომ უნდა დავამზადოთ ისეთი პროდუქცია, ვის ვთავაზობთ, რას ვთავაზობთ, ეს არის მთავარი ნიმუში უნდა გქონდეს ამისი და იქიდან გამომდინარე თუ ეს იქნება მისაღები სხვა ბაზრისთვისაც, რა თქმა უნდა, იქნება წარმატებული. და გარდა ამისა, ჩვენი ექსპორტი ხდება საფრანგეთში, ჩვენი ასე ვთქვათ, მცირე საწარმოსი, იქიდან გვაქვს შეკვეთები, ახლა უკვე გაზაფხულისთვისაც ვამზადებთ კოლექციას. და ეს ინფორმაცია, რაც ახლა ბატონო გიორგი თქვენ გამოვისმინე, რომ ჩეხეთის
ეს განვითარების აგენტო, ეს ჩემთვის იყო ახალი ინფორმაცია და მივესალმები, იმიტომ რომ რახან უკვე ეს დაიწყო, უფრო მეტად განვითარება მოხდება ამ სფეროსი, მეცხვარე, ზოგადად მეცხვარეობის სფეროსი და ის ჯგუფები, რომელიც იქნებიან კერძოდ რაიონებში, ამათი ცოდნის ამაღლებაც მოხდება, რომ სწორად მოხდეს იმ ნედლეულის შეგროვება, მომზადება, რასაც სტანდარტები ითვალისწინებს. კიდე თუ არის პრობლემა, მაგალითად ეს ბაზა ახსენე თქვენ, ანუ საქართველოში ხო სხვადასხვა რეგიონები არის გაფანტული ეს ფარები. თუ არის პრობლემა რეალურად აი ამ ბაზის, ანუ სადაც შესაძლებელია ადამიანი მივიდეს, თქვა თქვენ თქვენი კოლეგები არ აქვს შობა ნებისმიერი ადამიანი და თქვა თუნდაც უნდა რაღაც დიდი რაოდენობის მატყლის შეძენა და რაღაც ბაზები თუ არსებობს, სადაც შეიძლება რომ თქვა მან წარმოიღოს ის რაოდენობა თქვა პროდუქტის, რომელიც შეიძლება მეორე მრეწველობისთვის გამოადგეს. იგი მაგალითად არის ესეთი მიკრობიზნესის მხარდაჭერის პროექტი, რომელიც ერთ-ერთმა საერთაშორისო ორგანიზაციამ განახორციელა ახალციხის რაიონში და აი ესეთი სოფელი კლდე. ინფორმაცია ამის შესახებ არის VPN-ის ვებგვერდზე და სურვილს შეუძლია რომ გაეცნოს მას და რამდენიმე წლის განმავლობაში 4 ქალბატონმა აწყო მატყლისგან ლეიბლებს სამნეების სამყაროლ და დღეს უკვე ისინი არა მარტო რეგიონს ამარაგებენ ამ პროდუქციის, არამედ მეზობელი სომხეთიდანაც აქვთ შეკვეთები, ესე რომ თავარია. მაგრამ ამათ შესაბამისად ამ ყველაფერს ჭირდება ეს სერიოზული მომარაგება. ანუ არის თუ არა მომარაგების პრობლემა რეალურად? მომარაგების პრობლემა არ არის, უფრო მეტად არის რეალიზაციის პრობლემა, ნელ-ნელა იკლო, რა თქმა უნდა. რეალიზაცია მატყლის რეალიზაციაზე ლაპარაკი. მატყლის რეალიზაციაზე, ნუ ისეთი მაჩვენებელი არ არის, ესეთი რადიკალურად, მაგრამ მაინც ცოტათი მოიკლო. მიზეზი რა არის თქვენი? მიზეზი ის არის, რომ ძირითადად ეს პროდუქცია არის მაინც ტურიზმზე გათვლილი. და აქედან გამომდინარე ტურისტ ერთი და იგივე ბაზარზე ერთი და იგივე პროდუქტი ხდება ტურიზმს და ეს ჩვენი პრობლემაც არის, რაღაც სიახლე უნდა შევთავაზოთ. ახალი ნაწარმი დაიდოს, ახალი დიზაინით დამუშავდეს და ფიქრობ, რომ ეს რომ შეიცვალოს, რაღაც უფრო მეტი ინტერესიც იქნება. ამ ხრივ ეს არის და ის ბაზა, ყველაზე დიდი ბაზა რაც საქართველოში არის და საქართველოს ამარაგებს არის ალბანი. კი, თუშე, ან ხო თუშური ცხვრის. იქ არის გადასამუშავებელი, ირეცხება, იღებება და მთელი საქართველო იქიდან მარაგდება. და ასევე არის ძაფის სახვევი თიანეთში. და კიდე ფიქრობენ, ეხლა იყო მოლაპარაკება, რომ დუშეთშიც გაიხსნა სამ ტიპის საწარმო. დუშეთში რამდენიც ვიცი, ხალიჩების საწარმოც არის, რომელიც მუშაობდა ადგილობრივ ნედლეულზე. კი, ადგილობრივზე და ბუნებრივი საღებავებით იყო ეს. ძალიან კარგია, მთავარია უბრალოდ ახალი ბაზარი, ახალი გასაღების ბაზრები იპოვონ და მართალი ხართ არ არის მხოლოდ რა არის ხო მთავარი პროდუქტი არის ფაჩუჩები, ხო? ხო, და ეს ნუ ამობი აეთყობა უცხოელ ტურისტებს აღარ უნდა ველგახდება ეს ფაჩუჩი, იმიტომ რომ მარტო თუშეთში ხო არ არის ფაჩუჩები და იყიდო თბილისში, ცხეთაში, რა ვიცი. მე მგონი ბათუმშიც ფაჩუჩები იყიდება უკვე. კი, ყველგან აბსოლუტურად, ხო. და ახლა მაცნობები რომ შესაძლებელია ბექა გონაშვილთან გასაუბრება. ბექა, ჩვენმა რეკლამამ ისე იგი შეგაწყვეტინა სიტყვა, თქვენ ხარის დასაუბრობით, თუ შეიძლება რომ განავსოთ. არა, ხარისთან დაკავშირებით იმის თქმა შეიძლება უბრალოდ რომ ძალიან რთულია ერთგვაროვანი საქონლის ფონა ერთ ფერმაში. ხა მე უსმენდი თქვენ საუბარსაც წეღან და თუნდაც ის გადამამუშავებელი, რომელიც ალვანში არის, ხო, დღესდღეობით. ეს დიდი არ არის, დაახლოებით 17 ტონა მაგას მთლიანი წლის განმავლობაში ასაც ეგუშავს. ეს ზღვაში წვეთია. ჩვენ გაცილებით მეტი გვჭირდება, იმიტომ რომ დაახლოებით საქართველოში წლის განმავლობაში არის დაახლოებით საშუალოდ ვარღოთ 1500 ტონა მატყლი, რაც საკმაოდ დიდი რაოდენობა არის, მაგრამ აი ამ მატყლის დამუშავება არ ხდება. როგორ გითხრათ, ძნელია გადამუშავება ამ მატყლის ელემენტარულად, იმიტომ როგორც გითხარით, ერთი კლიენტი რომ მოდის და იძახის რა თქმა უნდა მე ამ და მიკრონის მატყლი მინდა, თქვენ დღეს აქვთ, ხვალ არ გაქვთ, ზეგ შეიძლება გქონდეთ და ასე შემდეგ. აი ეს არის ყველაზე მეტი სირთულე, რასაც ჩვენ იმას ვატყდებით, მაგრამ ეს სირთულე ხო იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ეს ყველა ფრთხილად გავანებოთ და
აღარ გავაკეთებ ამ სახელმწიფოს დახმარებაც საჭირო და შეიძლება სხვა ორგანიზაციებისაც, რომ ჩვენ უბრალოდ შევძლოთ ისეთი ხარისხის მატყლის წარმოება და არა მხოლოდ მატყლის წარმოება, რაც საშუალებას მოგწონს თვითონ უცხოელებს ვესაუბროთ რაღაცაზე, ანუ წინ წრებით ხდებოდეს რაღაცის შეთანხმება, ხო? ეხლა ხდება ის, რომ უბრალოდ ჩვენ მაგალითად ვიყიდით, უბრალოდ ჩამოვა ვიღაცა კლიენტი კონკრეტულად, მიუნა მივიყონ მატყლი ვაჩვენოთ ხელით იმან გასინჯოს და შემდეგ, მაგრამ ამაშიც რა თქმა უნდა ბევრი ცდება, ბევრი ქონი ეგეთი შემთხვევა, რომ ბევრს უთქვე მაგათ მე ესეთი მატყლი მინდოდა, ავარჩიე, წავიღე და რეალურად იქ რო დავშალე და გადავამუშავე გამოვიდა სვანაირი. აი ამაზე მაქვს მე საუბარი, როცა ხარისხზე ხევით, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად იგივე თქვენი სტუმრისთვის და სხვა ადამიანების, ვინც საქართველოში ხა თექით თეკაზე მუშაობს, ხა თექით მე როგორც ვიცი დიდი რაოდენობით, რა თქმა უნდა, ფაქტს არ მოიხმარენ ისინი. და ამიტომ ძნელია ხა ჩვენთვის იმის ორიენტირის აღება აი ასეთ კლიენტურაზე, ხო? თვითონ მე ვიძახი მეცხვარეებისთვის. მაგრამ რეალობაში ეს ადამიანები უფრო როგორ ვთქვა, აი მცირე მომხმარებლები არიან რა, ანუ კლიმატს ვერ შექმნიან, ეს უფრო გაყიდვაზე უნდა, ანუ ექსპორტზე გატანაზე უნდა ვფიქროთ და ექსპორტის შემთხვევაში კიდე ძალიან რთულია, რომ კონკრეტული 50 კილო მატყლი ვიღაცა ხელში გაატაროს და ისა ადვილია, მაგრამ ტონობით მატყლი გაატაროს ხელში ძნელია, ხო ასეა რა? ამიტომ აი საწყის ეტაპიდან უნდა დავიწყოთ ჩვენ, როცა გაპარსვა ხდება, როცა დახარისხება ხდება, ანუ კლასიფიკაცია აგრძელებს უნდა მოხდეს, იმის მიხედვით უნდა მოხდეს მე დახარე, ესე თქვა, შეფუთვაც საქონლო სახის მიცემაც და შემდეგ რეალიზაცია. ბექა, მე შეიძლება შეიძლება კითხვა ძალიან დილეტანტური იყოს, მაგრამ როგორ ფიქრობთ, ალბათ აუცილებელია კარგული აღრიცხვიანობის მოწესრიგებაც, ხო? მაგალითად, რომ არსებობდეს წინასწარ ინფორმაცია, მაგალითად რა ტიპის ცხვარი ყავს, ეს ერთი, მეორე თქვათ რა რაოდენობის მატყლი შეიძლება იყოს რა რეგიონში და ეს მყიდველისთვის ეს ერთი ინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი თქვათ ამ თვალსაზრისით არ არის მხოლოდ ვერავინ ზემოდან ვერ დაიწყებს ამ პროცესს, თუ დავუშვათ კარკული ინიციატივა იგივე მეცხვარეებისგან, ფერმერებისგან არ წამოვიდა. ხო, აი მაგაზე ვიძახოთი ზუსტად, რომ ჩვენ რომ მაგალითად ეხლა ადამიანთან რომ გავყავსოთ 1000 სულს და 1000 სულში 4 და 5 სულს სხვადასხვანაირი მატყლი გვხვდება, რა თქმა უნდა ეს ძალიან რთულია, მაგრამ მაგის აღწერა და აღრიცხვა საკმაოდ რთულია რა, ანუ ეხლა ჩვენ ვერ ვაიძულოთ ერთ-ერთ ფერმერს, რომ მოდიცი რა შენ სათავოდ გამიპარსე ესა და ეს მატყლი, მაგრამ ამისი სისტემატიზაცია შეიძლება, იმიტომ რომ სხვა ქვეყნები ასე არის. აი მაგალითად არის გინა ახალი ზელანდიაში, აღვოდ გინა სხვა ქვეყნებში, რომ ყველა მიწის რა ესა და ეს ჯიში, ამადა ამ ჯიშის მატყლი იყიდება ამადა ამ ფასად, ესე იგი უღრის მას ამ საქონლის ყოლა და ყავს გაცალკევებით, რომ ანუ ვთქვათ მუშაობს მატყლზე, ხო? იგივე მერინოსის ჯიში რო ავიღოთ, ხო? მერინოსის ჯიშის თვარი არის, ეს არის მატყლის საწარმოებელი, რა ვთქვათ, საშუალება. მაგრამ არის დორპერი, არის ტექსელი, არის სხვადასხვა ჯიშები, რომლის მატყლის იგივე, ანუ დაბალფასიანი, ასე ვთქვათ, არ არის მეტად, არ არის მოთხოვნადი. ასეთი ჯიშის საქონელი ძირითადად ყავს უკვე მეხორცული მიმართულებით და იმის მატყლს სიმართლეგითად დიდად ყურადღებას არ აქცევს. ჩვენი სხვარი სამწუხაროდ არის სადაც ცუაში. აი ვერ გავიგებთ, ვერ ვიტყვით ზუსტად, რომ იცი რა ეს არის მეხორცული, ან არის მერძეული, ან არის მატყლის საწარმოებელი ჯიში, ანუ ძალიან ძალიან რთულია ამ ჩვენი ჯიშის თურქული სხვარზე მაქვს განსაზღვრა კონკრეტულად რა არის ეს სხვარი, ანუ რა მიმართულება, იმიტომ რომ ბუნებრივად ეს ისე ჩამოყალიბდა, რომ ცოტა-ცოტა მატყლსაც გაძლევს, ცოტა-ცოტა ხორცსაც გაძლევს, ცოტა ზრდესაც გაძლევს და აი ესე გავწერო ქართული საჭიროებებზე, ანუ მაღალ პროდუქტებში თუ არ ვიმუშავეთ, არა მაღალ პროდუქტებში თუ არ გადავედით, ეს ნელია, ხა არ გამო, ანუ ვერ ვაიცი, ხა გისმენდით ბექა და მე მგონი საინტერესო იქნებოდა გარკული კოოპერატივი. ხა აქ რაოდენობა, აი მაქსიმალური რაც ფერმა თქვენ გაქვთ ინფორმაცია, მაქსიმუმი რამდენი სული აქვს ხარ დღეს, ანუ
თითო ფერმერს ამდენ სულის სხვარი ყავს. არა, ეგ ზართული. ანუ რას ვამბობთ, რომ იქნება კოოპერატივები შეიქმნას და რაღაცა ვთქვათ, ერთი მიმართულებით რომელიც არის, ბელ ფერმერს უფრო გავადვილდება რაღაცა საერთო თამაშის წესების, ესე ვთქვათ. მოდით ესე ვთქვათ, კოოპერატივი როგორც ასეთი მეცხვარეობაში რო შეიქმნას, დღევანდელი კანონმდებლობით საკმაოდ სახიფათოა. იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ რო ერთი კოოპერატივზე არსებული ბალანსი არსებული ცოცხალი სხვარი ან ძროხა თუ ესეთი აიყვანეთ, თქვენ ვთქვათ, ახლა მეცხვარე ხარ და შეხვედით ამ თქვენი კოოპერატივში წვრით, ხო? ფაიზე, ანუ აბარიც უნდა შეხვედით, ხო, კოოპერატივის არის. თქვენ როგორც კი ეს იურიდიული ფორმით არის დაფიქსირებული, თქვენ თუ ერთი სხვარი მოგიკვდებათ, იმდენი მექანიზმი და იმდენი რაღაცა ეს ჩვენ ცოტა დრო დაგვჭირდა და პრინციპ ჩვენ საუბრის თემა მაინდამაც ეს არც არის. დიდი მადლობა, ეს იყო ბექა გონაშვილი, მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი, რომ ძალიან საინტერესო ფაქტობრივად ინფორმაცია მოგვაწოდა დღეს ახდება ბაზარზე და ისე ქეთი ტექას ტექსტ წარმოება თქვენი არის ერთ-ერთი. თქვა რეალურად ბექამაც პრინციპში ამაზე ელაპარაკა, მხოლოდ თქვენ არ უნდა იყოთ მოხარებლები, ანუ ხო? და რაც თავარია, არ უნდა ფიქრობდეთ მხოლოდ მატყლის ექსპორტზე, ანუ გადამამუშავებელი მატყლის ექსპორტზე, არამედ შეიძლება აქ შევქმნათ ეს დამატებული ღირებულება და უკვე საპროდუქცი გავიტანოთ. აი ეს თქვა ეს ძალიან საინტერესო იქნება, ხო? ეგ გვახსოვს ჩვენ, ხო? ქართული მაუდი არსებობდა არის კიდე სხვა შალეულობა. რომელიც შეიძლება უკვე მზა პროდუქტის სახით გადიოდეს. კი. აა რამდენიმე წლის უკან იყო მოთხოვნილება უკრაინიდან, რომ გასულიყო ექსპორტზე. თუმცა ის ხარისხი, რაც ჩვენ შევთავაზეთ, არ დააკმაყოფილა და აქ მაინც პრობლემა არის იქ, რაც ბატონმა ბექამ ბრძანა, რომ ხარისხი. თუ ამას გაითვალისწინებს თვითონ წარმოებელი, ხო, რომ აი ამ სტანდარტებს მიაღწიოს იმ ხარისხისას, მაშინ თავისთავად პრობლემა ნაკლები იქნება ექსპორტირების. და მაინც დღესდღეობით უჭირს, ძირითადად მაინც ადგილობრივი ბაზრით მუშაობს, აი კერძოდ ეს წარმოება თეკავს გულისხმობ. თუმცა აი ეს ჟილეტები ვახსენე მე, ამაზე არის მოთხოვნილება და შეიძლება ეს უკვე ჩვენს მეზობელ ქვეყნებშიც მოხდეს ამის გადანა, ექსპორტირება. მაგალითად, მაგალითად იგივე ამ ჟილეტების იდეით მიგემ რუსში მაქვს გაგზავნილი რუსეთში და არ ვიცით ახლა. უბრალოდ რა ხარ ამიტომ და მე გითხრა მაგალითად რომელიმე იგივე სამკურნალოსთან კომუნიკაციის შედეგად მათ შეედოთ ინვესტიცია მაგალითად შუალედური ნედლეულის წარმოებაში და უკვე ერთობლივად გამოგეშვა. არის ძდელობები, რა თქმა უნდა, ჩანთების წარმოებაზე იყო ამაზე ლაპარაკი კომბინირებული დიზაინით. დავამუშავეთ, თუმცა აი მოლაპარაკების სტადიაშია ჯერჯერობით, აი აქ ვარ შეჩერებული და იმედია, რომ ეს უკვე რაღაც საბოლოო სახეს პროდუქციის სახეს მიიღებს. და ის წარმოებელი თავისთავად ახლა ყველა წარმოებელი ცდილობს რომ ექსპორტზე გაიტანოს თავის პროდუქცია და ეს მის ინტერესებში შედის და თავისთავად მოხდება. ხო, მაგრამ აქვს ინფორმაცია თავშეთ რა რაოდენობის ეს იგივე ზა პროდუქტი გადის გარეთ. არა, ჯერჯერობით არა. ან თქვენ. ჩვენი ჩვენი ვინც ვისაც გააქვს ის ერთად მუშაობს იმპორტულ ნედლეულზე ალბათ. არა, მარტო იმპორტულ ნედლეულზე, ადგილობრივზეც მუშაობენ. და ძირთად რა გადის ეს თექი? თოჯინები გადის კიდე თექის, ეს ძირთად კეთდება ხოლმე ქართული მატყლით. მე მაგ ვიცი კიდევ რომ აი ეს საზღვარგარეთ გაიტანეს, იყო დაინტერესება მონასტერი ამზადებდა ამას და ქართული დიდი რაოდენობით ქართული მატყლი შეიძინეს და დაამზადდეს. ნუ ესეც გარკვეულწილად თავისთავად კარგი არ ინტერესი არის, რომ პრომეტი მუშახელიც იყოს და განვითარდეს. სხვა შორის ქეთი მე მგონი მოვიდა თავისი წარმოებული თექის ხო პროდუქტიდან. ანუ რეკლამას უკეთებს საკუთარ პროდუქციას. დიდი მადლობა. ჩვენ დღეს ამით ვასრულებთ გამოშვებაზე, ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ახალი თემით, ახალი სტუმრების დროებით.